ესე მინდა, ესეთი რაღაცა მინდა თქვა, არა რომ. როგორც ბრძენი ხალხი ამბობს, ყოველი დღე უნდა ვიცოცხლოთ და ვიცხოვროთ ისე თითქოს ბოლო შანსია. მოდი ესე შევხედოთ, ყველაფერს სხვა რა იქნება, არავინ არ ვიცით. Da ai dres momentsi chansi ro gamovtkva qvelaperi, isi gamotkmats minda chemi simgredebit, chemi leksebit, ise ro ar daqlit. Sheuberot, rasats kvia da gamoe sagamo qvelaze magari, magram ekhla minda shemoktavazot arsi. Yasegi imedi ideologiisa, ritats sheporobili okhon kai gagebit var, ra. Es khristianuria da khristianuli gzit midis. Yasegi rato vart ftishoblis tsilkhvedri. Jer amas aqsni. ღვთისმშობლის წილხვედრი იმიტომ ვართ, რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ დედამიწის აგებულებას. და დედამიწის აგებულება არის აი ესეთი შემოკარგება. აი ახლა ვე გაჩვენებთ, როგორიც არის დედამიწის აგებულება. აი ამას დავამატებ, აი ამას. აი ესეთი და ეს ყველაფერი ერთიანდება, აი. დედამიწა არის ესეთი აგებულების. ვაჟით ორსული ქალი შიგნით ბირთვია. ეხლა კი შემოგთავაზებთ იმ ორ ლექსს, რომელზეც, ну, დასკვნას თან თვითონ გამოიტანს და ჩემი დღევანდელი საღამოს არსი იქნება აი ეს და ერთად ვიმღერ დავიწყებ რა თქმა უნდა დედამიწაზე მიზნული სიმღერით. ყველა თავიდან ერთიან ფოტოს გადავიღებთ და ამ სიმღერით და ამ იდეოლოგიით დავიწყებთ და შემდეგ მიუყვებით ერთად. ეხა გთავაზობთ ამ ლექსს და უბრალოდ თუ დაფიქრები ხარ, თუ დაფიქრებულ ხარ ამაზე. მეც ეხლა ხანს დავფიქრდი. ესე იგი, წყალტუბოში არის მღვიმე, დედამიწის ყელი. სწორედ ამ მღვიმეთის უმთავს დედამიწა მთელი. მისი სუნთქვით ჩვენს გვარს უმთქებს დედაღმერთი მრგვალი. ამ სულს სუნთქავს მის სიღრმეში უფლისწული ალი. უფალი სული წმინდა ღვთის სუნთქვა აქროლვილი წყალი მას სუნთქავს და მას ატარებს ყოველი ცოცხალი ასე წერდა ისე წერდა გენიოსი ვერც ხედავდა სახეს შეიძლება ვერც ხდებოდა მას რაც უკარნახეს არ გეგონოს ვეტოლები სად გალა და სად მე მაგრამ მისი ლექსის ახსნა სითხოს ჩემი საქმე წყალტუბოდან ქუთაისში მიმავალო ქარო თუ მაისის ქუთაისმა კითხოს ვინ ახარო უპასუხე რომ სუნთქვა ხარ არ კი უთხრა ვისი ამას თვითონ მიგიხვდება ჩემი ქუთაისი ქუთაისო შენ მოგელის მთელი ქართაველი კახელებთან ერთად შენც ხარ ამ სიტყვების მთქმელი რა სიტყვებიც დ ალის სახით შეუნახავ ცვანებს და რა სიტყვაც ქვეყნად ყველა ციგლს აერთიანებს. ეს ერთი ლექსი. ეხლა ერთ გამიძერით ცოტაც, ეხლა მეორე ლექსს აგიკითხავთ, ეხლავე, ეხლავე. ნეტავ როდის, ნეტავ ვისი, სუნთქვას იცნობს ქუთაისი. ნეტავ ვისი სუნთქვა არის, წყალტუბო და მშობი ქარის. იმ ღვიმიდან მომავალი წყლით რო ქარგავს დედოფალი, სტალაგმიტის ქანდაკებებს და ღვთაებრივ საოცრებებს. სუნთქვა არის ნეტავ ვისი, რომ მიხვდება ქუთაისი. წალობელის და უფალის ქმნელი მართლის სამართალის ბუმბერაზის და თან ნაზის მშობი ხორბლის მშობი ვაზის ვიცი იმ წამს დაიწება ქუთაისი რომ მიხვდება და მსოფლიოს მოედება დედაენით რაც ითქმება ზოგად საკაცობრიოა მოლოდინში მსოფლიოა ელის სუნთქვას ერთი ღმ ერთის სუყველასთვის ერთად ერთის წყალობელის და ქალღმერთის სუნთქვას მრგვალი დედაღმერთის ნეტავ როდის ნეტავ ვისი სუნთქვას იცნობს ქუთაისი ხელსახოძზე რომ წერს მთრალი გალა სახში მიმავალი მომავალი ქართან ერთად დედამიწას რომ ცნობს ღმერთად ჩვენ კი მხოლოდ ეხლა ვხვდებით რას ამბობდა ამ სტროფებით ბუმბერაზი გენიოსი განა აკადემიკოსი ღმერთის ელჩი დარჩეული, განა საბჭოს არჩეული. ჩვენ კი მხოლოდ ეხლა ვხვდებით, მათ რა გვითხრეს ქარაგმებით, ჩვენ ხელში რომ გიჟდებიან და ფანჯრიდან გვიხტებიან. ნეტავ როდის, ნეტავ ვისი, სუნთქვას იცნობს ქუთაისი. წალგუბოში მშობი ქარის, ნეტავ ვისი სუნთქვა არის. კოსნით, გეხობით და გელოდებით. ცოტა დრო დარჩა.